დილამშვიდობისა დღეს 21 მაისია ორშაბათი დაიწყო ახალი სამუშაო კვირა და მასთან ერთად განახლდა დილის პროგრამა განთიადის დღევანდელ ეთერს გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუძღობით ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. დილამშვიდობისა ძვირფასა ტელემაყურებლებო, დიდი მადლობა იმისათვის რომ განთიადს ჩვენთან ერთად იწყებთ. მეც მინდა რომ ნაყოფიერი და მშვიდობიანი დღე გისურვოთ და ვიდრე გადაცემის ანონს შემოგთავაზებდეთ, შეგახსენოთ რომ დღეს საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია აღნიშნავს წმინდა იოანე ღვთისმეტყველის ხსენების დღეს და ასევე მოიხსენიებს ღირს არსენ დიდს. შეგეწიოთ დღეს მოხსენიებული წმინდანები და ახლა ტრადიციულად გადავალთ ანონსის წარდგენაზე. სიამოვნებით, სულ რამდენიმე წუთში შემოგვიერთდებიან სტუმრები. თემქაზე მდებარე ბიჭვინტის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი დავით კონჯარია იქნება ჩვენი სტუდიის სტუმარი და ასევე კოდორის მთავარ ანგელოზთა სახელობის მამათა მონასტრის წინამძღვარი არქიმანდრიტი გიორგი გურჩიანი ჩვენ სვიმონ კანანელის გზისა და მოგზაურობის შესახებ ვისაუბრებთ. გადაცემის მეორე ნაწილში კი შემოგვიერთება სამოქალაქო აქტებისა და მოსახლეობის რეგისტრაციის სამსახურის უფროსის მოადგილე მირანდა არაბიძე. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი აქცია მიმდინარეობს ემიგრანტებისთვის, რაც გულისხმობს პირადობისა და ქორწინების მოწმობების, ასევე პასპორტების გაცემას და სწორედ ამ თემაზე გვექნება საუბარი. ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში კი პროექტი ბაღია ჩვენი ქვეყანა 15 აპრილიდან დაიწყო და სექტემბრის ბოლომდე გაგრძელდება. თემასთან დაკავშირებით სტუდიაში სტუმრები ისაუბრებენ, შემოგვიერთდება ბატონო გივი აბესაძე, ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის თანამშრომელი, პროექტის ხელმძღვანელი და ქალბატონი თია კასაბური, რომელიც გახლავთ ანსამბლ ნანინას ხელმძღვანელი. 2 მაისს საქართველოში საქართველოს მიკრობიოლოგიის ასოციაცია დაფუძნდა, თუ რას ისახავს მიზნად და რა ამოცანები აქვს ასოციაციას, ამის შესახებ ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი ნინა ჭანიშვილი გვესაუბრება, რომელიც დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნება. აი ესეთი გახლავთ დღევანდელი გადაცემის მოკლე ანონსი, ბუნებრივია შემოგთავაზებთ ჩვენი ჟურნალისტების მიერ მომზადებულ სიუჟეტებსაც, ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად რამდენიმე წუთში სასულიერო პირები შემოგვიერთდებიან და გველოდეთ. ვიდეო ჩანახად შემოგთავაზებთ და დაუბრუნდებით სტუმრებთან ერთად დროებით.
დღეს ბედნიერი დღეა. ოჯახის სიმტკიცის დღეა. დღესასწაული. გადამტკიცოს უფალმა ჩვენი ოჯახები, ჩვენი შვილები. ურთეულას მომავალი სახელით უფლისათა. ამინ. ამინ. გრძელდება გადაცემა კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა ყველას ვინც ახლა შემოგვიერთდით, როგორც საკვირდით სტუდიაში სტუმრებთან ერთად დაუბრუნდით, საუბრები წარმოგიდგენთ მათ, შემოგვიერთდნენ ბიჭუნთვის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის ტაძრის მუდამსახური დეკანოზი დავით კონჯარია გახლავთ ჩვენი სტუდიის სტუმარი და ასევე კოდორის ხეობის მთავარანგელოზთა სახელობის მამათა მონასტრის წინამძღვარი არქიმანდრიტი გიორგი გურჩიანი. დილამშვიდობისა, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. ჩვენ საუბრობთ სიმონ კანანელის გზის შესახებ, რომელიც 23 მაისს წმინდანის ხსენების დღეს დასრულდება. მამა გიორგი, თქვენ მინდა დაგისვათ პირველი შეკითხვა. საინტერესოა, რამდენი ხანი გრძელდება 23 მაისს დასრულდება, ვიცით, როდის დაიწყო და მე რამდენი წელია რაც მიმდინარეობს ეს მსვლელობა და რაში მდგომარეობს მისი უნიკალურობა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. 2016 წელს უწმინდესის როცვა-კურთხევით გადაწყდა რომ ეს გზა არსებობდეს როგორც ანდრია მოციქულისა და წმინდა ნინოს გზა, ეს მლოცვითი მსვლელობა. მიზეზი თუ რატომ შეიქმნა ეს გზა, მოგახსენებთ რომ ეს არის ჩვენი მდგომარეობა ზოგადად ჩვენი დევნილი ტოვი მოსახლეობის. ჩვენ ვინც აფხაზეთიდან ვართ, კარგად გვესმის და ვაცნობიერებთ რომ უფალმა ღმერთმა ჩვენი ალბათ ცოდვების შედეგად დაუშვა ეს განსაცდელი და ეს არის მიზეზი და მიზანი არის სინანულით გამლოთ ეს გზა ჩვენ პრაქტიკულად მთელი დევნილი და ტოვი მოსახლეობის სახელით და მთელი საქართველოს სახელით მოგზაურობთ, ანუ ეს ლოცვითი მსვლელობას განვახორციელებთ და შევთხოვთ წმინდა მოციქულის კანონს, რომელიც ჩვენთან საქართველოში, აფხაზეთში არის დაკრძალული, რომ გვიშვამოგოს ყოველწმინდა სამების წინაშე, ღვთის წინაშე, რათა უფალმა ღმერთმა მოიღოს წყალობა ჩვენს ერზე და დაგვაბრუნოს აფხაზეთში. რაც შეეხება დროს, პირველ რიცხვში, 1 მაისს გაუდექით ჩვენ სვეტი ცხოვლის სახელობის ტაძრიდან სიუჟეტით მქონდა სხვათა შორის ჩატარდა საერთო ლიტურგია, შემდეგ გაუდექით ფეხით და ჩვენ უკვე აი მე წუხელ დავბრუნდი ზუგდიდიდან, ჩვენ გუშინ ჩავახციეს ზუგდიდში და დღეს ჯგუფი იმყოფება სკოლის მამათა მონასტერში, 23-ში მთავრდება, 23-ში არის სცენება წმინდა მოციქულის კანელის და ზუგდიდის წაიშის ეპარქიაში, საკაზო ტაძარში, ღვთისმშობლის მშენებარე ტაძარში ჩატარდება საერთო ლიტურგია და შემდეგ ტაძრიდან ჩვენ ისევ გავივლით იმ პატარა მანძილს, რომელიც უშუალოდ ადმინისტრაციულ საზღვართან მიგვიყვანს, ანუ ენგურის ხიდთან დამთავრდება. ჩვენ გვაქვს სურვილი რომ შევიდეთ აფხაზეთში, მაგრამ კომანდში ხომ? ჩვენ ეშერა, სოფელი ეშერა არის, ეს დაახლოებით 13 კილომეტრია სოხუმიდან, სიმონ კანელის სახელობის ახალი ათონის მამათა მონასტერი, ახალი ათონი ეწოდება, სადაც არის დაკრძალული წმინდა მოციქულის სიმონ კანელი. და იქ რო ჩავიდეთ და ვილოცოთ, თუ ამის საშუალება გვექნება. როგორ ფიქრობთ, იქნება ამის შესაძლებლობა? მე ვფიქრობ 2 წელი ჩვენ ვერ მოვახერხეთ და წელს არის მცდელობა რომ იქიდანაც თქვა აფხაზი მოსახლეობას გამოთქვამს სურვილს. ყველა არ არის ასეთი კატეგორიულად მოწინააღმდეგე და განწყობილი რომ ახლა უნდათ, მაგრამ დაკავშირებულია ეს პოლიტიკასთან სამწუხაროდ და სურვილი არის რომ შევიდეთ ვილოცოთ და ეს აი არის დღეს მცდელობა რომ
რამოდენიმე ადამიანი მაინც შევიდეთ, 3 ადამიანი თქვათ, მე, მამა დავითი და ერთ-ერთი ჯგუფის წევრი, მამა სპირიდონი და იქ თუ გვექნება საშუალება თქვათ პარაკლისი გადავიხადოთ თუ არა მოვილოცოთ და რაღაც ჩვენი მონატრებული სიყვარულის სხივი თქვათ მათ ხაზი მოსახლეობის გულში დავთესოთ და თუ ღმერთი ინებებს კიდევ თუ არა და ჩვენ იმ რწმენით მივდივართ რომ ადრე თუ გვიან თავის დროზე უფალი ღმერთი ჩვენ დაგვაბრუნებს აფხაზეთში დაგვიბრუნებს აფხაზეთს და დაგვიბრუნებს ჩვენ ძმა მოძმე ერს აფხაზებს ჩვენ ნახეთ კადრები გადიოდა ჩვენი საუბრის პარალელურად და სურათების ნახვის შესაძლებლობა ჰქონდა მაყურებელს რომელიც ამ მსვლელობის დროს სხვადასხვა ადგილას არის გადაღებული ანუ ახალი ფოტოებია ეს ახალი ფოტო ჩვენ ყოველი დღის ბოლოს ამ ფოტოსურათებს ვდებდით რადგანაც ძალიან ბევრი ადამიანია რომელიც ესე ვთქვათ ჩვენი თანამდგომია მხარდამჭერია და არ შეუძლია ჩვენთან ერთად იაროს მაგრამ ასე ვთქვათ ლოცულობენ ჩვენთან ერთად და ეს 23-ვე დღე არის ვედრება მოციქულისადმი ანუ ყოველ დილას ადრე დილით იწყება ლიტურგია და ჯგუფი ესე ვთქვათ გაემართება დაახლოებით 4 საათზე ვდგებით და 6-ის ნახევარზე უკვე გზაზე დგას ჯგუფი და 20 კილომეტრს დაახლოებით გაივლის ყოველ დღე ლოცვით. ეს არის საგანგებო ლოცვა ვედრება მისადმი რომ აი მამა გიორგიმ ბრძანა რომ ჩვენ ვინანიებთ წმინდა მოციქულის წინაშე რადგანაც 0.1% დადიოდა ქართული მოსახლეობისა მთელი საქართველოსთან მოციქულის საფლავზე. მოციქული გახლავთ საჯული ამ სოფლისა თქვენ იცით რომ უფალი რო გაასამართლებს მოციქულები იქნებიან საჯულები და ჩვენ არ დავდიოდით, ჩვენ ყველგან დავდიოდით, გარდა მოციქულის საფლავისა და ახლა ვინანიებ და ვევედრებით რომ შეგვინდოს და სადამდეც მოგესვლება იქიდან ვცემ თაყვანს მოციქულს და მე ვთხოვთ რომ თუ ცოტა კიდევ უფრო ახლოს მიგვიშვებს, მადლობელი ვიქნებით და დარწმუნებული ვართ რომ აი ამ ლოცვითი მსვლელობით ჩვენ მივაღწევთ იმას რომ წმინდა მოციქული ესე ვთქვათ შეგვეწევა და აუცილებლად გველოდება ჩვენ ქართულ მრევლს, რა თქმა უნდა, სრულიად საქართველოს და აუცილებლად მოხდება შესვლა ღვთის მადლითა და წყალობით. მარშრუტს რაც შეეხება, მამაო, აი საინტერესო არის, აი ვიცით რომ წმინდა ნინოს გზა დიდი ხნის წინ დაიწყო, ასევე წმინდა ანდრიას გზა, რომელიც თუ არ ხდები ავტომობილებით არა, წმინდა ნინო ფეხით არა, წმინდა ანდრიას გზა. იმიტომ რომ ძალიან დიდი მარშრუტი არის. წმინდა ნინოს გზაში სხვათა შორის ერთხელ მეც მივიღე მონაწილეობა, მაშინ ძალიან პატარა ვიყავი და მახსოვს ეს იყო 90-იანი წლები, როდესაც მრევლი ბრუნდებოდა ეკლესიისკენ და როგორ ხვდებოდნენ გზა და აი თვითონ მოსახლეობა. აი ამ შემთხვევაში თქვენ როგორ ხვდებათ მოსახლეობა საინტერესოა და როგორ გადიხართ ამ გზას? რა თქმა უნდა, ეს არის სრულიად უნიკალური პროექტია. მე ისე დამაინტერესა მოვიძიე თუ არსებობს მსგავსი მართლმადიდებლურ ქვეყნებში და ამხელა გზა არსად არ არის. ფეხით ამხელა გზას შეიძლება რაღაცა 30 წელიწადში ერთხელ ვინმე გადის, მაგრამ ისე ყოველწლიურად რომ დაახლოებით 400 კილომეტრს შერჯერობით და 500 კილომეტრი იქნება სვეტიცხოვლიდან ახალათუნამდე, რა თქმა უნდა, არსად არ ხდება და ეს ძალიან დიდი წყალობაა, რომ ჩვენ მოციქულს ვევედრებით, მივდივართ მოსახლეობაში და მოციქულები ზუსტად ესე დადიოდნენ. ისინი ახარებდნენ ქრისტეს სიტყვა მიქონდათ, სახარებას უქადაგებდნენ და მოაქცევდნენ ადამიანებს და სხვათა შორის ძალიან საინტერესო ეს არ არის პირდაპირი გზა სამანქანო, ეს არის ქსნის გადასახლებთან, სადაც არის ციხის ძირი, გადაუხვევთ ჩვენ, მივდივართ სვანების დასახლებამდე, საქველიანო ქვია სოფელს, საქადაგიანო დიახ და იქიდან თხოთის მთაზე გადავდივართ, მთაზე ფეხით კასპში რა თქმა უნდა მე გორში გამოდივარ გზაზე და გომიდან ზემო იმერეთს გადავივლით. ანუ ეს არ არის გაიოლებული პირიქით გართულებული გზა არის საკმაოდ გართულებული გზა. დიახ, ეს ერთი რო თხოთის მთას გადავივლით, მაგრამ აი ეს ზემო იმერეთის გზა საკმაოდ გართულებულია და ბევრი სიმაღლეებია და ძალიან საინტერესო ამ გზაზე როდესაც მიდიხარ, ეს სულიერად ცოცხლდები და მოსახლეობას რა თქმა უნდა აი მოსახლეობაზე უნდა გვეკითხა, საინტერესოა გარდა იმისა, როგორ ხვდებიან და გეგებებიან, თვითონ აი მარშრუტის სირთულიდან გამომდინარე, რაც ახლა საუბრობდით, რამდენად მრავალრიცხოვანია მსვლელობა. ყოველწლიურად უფრო ძლიერდება წელს 8 სასულიერო პირი იყო, 7 ერის ადამიანი, მეტია უბრალოდ ფიზიკურად შეუძლებელია რომ გამომდინარე იქიდან რომ უნდა დაასვენოს აღამოს ეს ადამიანი და შეუძლებელი იყო და მოსახლეობა კიდე მოსახლეობას არ ჯერა ხოლმე რა მართალი გითხრათ, როდესაც განსაკუთრებულად იმერეთს რომ მიადგები და რო ეუბნები რომ
მცხეთიდან მოვდივართ და კითხულობენ რომელი მცხეთიდან სად არის მცხეთა და რო უხსნი რომ აი სვეტიცხოვლიდან მოვდივართ ამდენი ხანი ფეხით არ ჯერათ დასავლეთ საქართველოში საერთოდ ხალხს არც კი წარმოუდგენია და იქაური მოძღვრები გვეუბნებიან რომ თქვენ იმხელა მუხტი სულიერი შემოგაქვთ რადგანაც ადამიანებს უჭირს ზოგადად ესე ვთქვათ ნების დამორჩილება რომ მივიდეს ტაძარში ეს დიჩრომასთანაა დაკავშირებული და როდესაც ხედავენ რომ ხალხი სვეტიცხოვლიდან ფეხით ჩამოვიდა მე რა თქმა უნდა ცეცხლით ინთებიან საფრთხეშურით და თვითონაც იწყებენ უფრო აქტიურად ესე ვთქვათ ეკლესიურ ცხოვრებას და როგორ ხვდებიან ან თვითონ მოსახლეობა სად ისვენებთ საინტერესო ანუ გასაგებია შესაძლოა ეპარქიებში ან რომელიმე სასულიერო პირის ოჯახში მაგრამ აი მოსახლეობის მხრიდან თუ არის ხოლმე ამ ხრივ აქტიურობა აი მე მახსოვს როდესაც მონაწილეობდი ძალიან პატარა ვიყავი მაშინ მართლაც აი საოცარი ემოციით და მიუხედავად იმისა რომ ჯერ კიდევ არ იყო ხალხი იმდენად ეკლესიური ხარ როგორც დღეს არის და იმდენი ხალხი არ დადიოდა საოცარი ემოციით ხვდებოდნენ და რაღაცა უხაროდათ და გმასპინძლობდნენ და ახლა როგორ არის საინტერესო ჩვენ ქართველიერი სტუმართმოყვარეები ვართ და მით უმეტეს ღვთისმსახურები და ღვთის საქმეზე რობოდიან განსაკუთრებით ხალხს გამხატარმა მე როგორც ბერი ცოტა მისტიკას მინდა შევეხო იცით რა არის როდესაც აი მამა დავითმა აღნიშნა სიხარული როდესაც ჩვენ ხვდებით ადამიანებს აი უცნობ ადამიანს და ის გებულობს რომ ხდება კონტაქტი გებულობს რომ მოვიდა ადამიანი ღმერთის სახელით აი მომენტში ხდება რაღაც საოცრება შინაგანად ჩვენც ვინც მივდივართ და ის ვისაც ხვდებით რაღაცა საოცარი სიხარული გრძნობა იწყება იქ და ეს არის რაღაც კონტაქტის პირველი აი ღმერთს რო ხვდება ადამიანი და ღმერთს რო გაიცნობს და ნებისმიერი შეხება ღმერთთან არის სიხარულთან დაკავშირებული ღმერთის სიყვარულია და ისე საოცრად ლამაზად ბავშვურად უბრალოდ გამოხატავენ სიხარულს რომ ზოგი მზად არის მთელი ჯგუფი 15 კაცი ოჯახში წაიყვანოს ჩვენ ვთხოვთ რომ სხვა ოჯახებსაც უნდა და ხატებია მის თქმა მინდა რომ ღმერთი ჩვენ თვითონ ვინც მონაწილე ვართ ამ ლოცვის მსვლელობაში რაღაცით გაკავშირებს და შეხებასთან მოვდივართ თუ როგორ ხდებოდა ეს პირველ საუკუნეებში აი მოციქული რას აკეთებდა ღმერთის სახელით მიდიოდა ფეხით მოგზაურობდა და ახარებდა ჭეშმარიტ ღმერთს და რა თქმა უნდა არის წინააღმდეგობა სანამ შეუძლებელია მაგრამ ვინც ღვთისგანაა როგორც ახარებაში წერია ვინც მე მომისმინა თქვენ მოგისმინა ისეთი სიხარულით ხდებოდნენ მაშინ სხვა დრო იყო მაშინ არ იყო ტრანსპორტი არ იყო ეს ასეთი სტუმართმასპინძლობა პრაქტიკულად ველური იყო სამყარო ღმერთს არ იცნობდა და პირველ საუკუნეში ახლა ტრანსპორტიც არის თქვათ გზაც ვიცით საწავიდეთ მარშრუტი ვიცით ზოგჯერ წინასწარ უკავშირდებით და შეთანხმებული ვართ სად დავისვენებთ სად ვილოცებთ დღეს გაადვილებულია მაქსიმალურად ეს მაგრამ შინაარსობრივად ერთი და იგივეა ჩვენ მივდივართ რწმენით სიყვარულით იმედით სინანულით და ვეუბნებით ვახარებთ იმას რასაც ცხოვრების წესით ვაკეთებთ და აი ეს მომენტი აი რაც მე მისტიკა ყველაზე ძვირფასია ამ გზაზე ადამიანი რომელსაც არ იცნობ მაგას რო გაიცნო და შეგიყვარდება ამაზე დიდ ბედნიერება არ არის მამა დავით თქვენი აზრით საინტერესო ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია კონკრეტულად ამ სულობაზეც და ზოგადად მნიშვნელობაზე და კიდევ ერთხელ გვინდა თქვენი აზრი გაგვიზიაროთ რამდენად მნიშვნელოვანია თქვათ აი დღეს თანამედროვე სამყაროში რაზეც მამამაც გააკეთა აქცენტი აი მსგავსი ტიპის და შინაარსის ერთგვარი მისიონერობა და მოგზაურობა ქვეყნის სხვადასხვა კუთხეში. დიახ, ჩვენმა მოსაყდრემ მეტროპოლიტ მაშიომ იქადაგა და კიდევაც მოუწოდა სამღვდელოებას რომ გამოვიდეთ, ვიქადაგოთ ადამიანებში, ქრისტიანებში და ეს პირდაპირ აი დაკავშირებული არის ქადაგებასთან, სახარების სიტყვის მიტანასთან, ესე ვთქვათ, ქრისტიანებთან და როდესაც აი მივდივართ, რა თქმა უნდა, ჩვენს გარშემო უამრავი ადამიანი იკრიბება და მათ აინტერესებს ღვთის სიტყვა და ესე ვთქვათ, ნაწილდებიან სასულიერო პირები მათ ოჯახებში და ხდება ადამიანების ესე ვთქვათ, მოყვანა ეკლესიაში და გააქტიურება მათი ეკლესიური ცხოვრებისა და ესეთი სიტყვა აქვს უფალს ნათქვამი, რომ
რომელმან მოციქულიო სახელად მოციქულისა მიიღოსო, სასყიდელი მოციქულისა მიიღოსო მანო. ანუ მხარდამჭერი გამოდის ეს ადამიანი ერთგვარად. ანუ ის ღებულობს მონაწილეობას იმით, რომ ღამეს ათევებიებს ამ ადამიანებს და უფალმა ბრძანა, როდესაც 70 გააგზავნა და 12 მოციქული როცა გაუშვა, უთხარით რომ მშვიდობა სახსა ამასო და ამ მშვიდობამ დაისადგუროსო ამ სახშიო. და იცით ეს ისეთი მადლი ეფინებათ ამ ადამიანებს. ერთმა მოძღვარმა დაგვირეკა, რომელმაც გვისტუმრა, მამა დავითი არის გომში მსახურობს და მან მამა არჩილი უკაცრავად გომში მსახურობს და ესე ვთქვათ რაღაც დასათესი ქონდა და წვიმა უნდა წამოსულიყო და ესე იგი რო მოვჩიო მერე წამოვიდაო წვიმა უნდა ყოფილიყო და არ ყოფილაო და მადლობა და დიდება უფალსო, ესე იგი რაღაც მისთვის იყო ეს დიდი სასწაული და ბევრი ადამიანი რა თქმა უნდა წყალობას და შეწევნას ღებულობს, რადგანაც როდესაც უფალმა უთხრა წადითო და იქადაგეთო, თან მადლინიცა კურნებისა და ამ გზას ახლავს ეს კურნება. რაღაც ოჯახდებიან ადამიანს, სიმონ კანანელი დამაოჯახებელიც არის და ბევრი ოჯახი შეიქმნა ამ გზაზე, შვილები ეყოლათ, ვინც მიიღო მონაწილეობა, რაღაცა უშვილოები იყვნენ, ოჯახით რაღაცა ისაუბრა, ბევრი ადამიანი მადლიერი არის. რა თქმა უნდა, ამას უფალი აკეთებს და ეს ლოცვა არის, რა თქმა უნდა, ესეთი საოცარი და აცოცხლებს სარწმუნოებრივად ადამიანებს და მინდა გითხრათ, მეც აი ისეთი მადლს ვღებულ რომ მთელი წელი, ესე ვთქვათ, აი ამ ენერგიით მე მთელი წელი ყოფნის რომ დიდმარხვა გამოვლილს კიდე აი ეს მადლი მეძლევა რომ მთელი წელი შემდგომ მიმოვაწეო და რაღაც ფორმაში ვიყო, როგორც რადგანაც ქრისტიანობა არის შრომა, მოღვაწეობა, თუნდაც ის დილით ადრე ადგე ლოცვა წაიკითხო, საღამოს არ დაგეზაროს ლოცვის წაკითხვა, შვიდის ლოცვა წაიკითხო, კანონი წაიკითხო, ეს არის როგორც აი ჯარისკაცი ვალდებულია გავიდეს და შეუძლია თუ არ შეუძლია უნდა შეასრულოს, ასევე ამ გზაზე შენ ვალდებული ხარ რომ გაიარო, მიუხედავად იმისა რომ გულახდილად გითხრათ არ არის ადვილი, ძალიან დიდი ფიზიკური მომზადება გჭირდება და აი მამა გიორგი და ჩვენ ჯგუფის წევრები ყველა ვიხსენებთ რომ ესე ვთქვათ 6 მეს ყურება გვინდოდა ძალიან ამ გზაზე რომ გადაიღეს ეს ფილმი რომ გამტკიცებულიყავით სულიერად რა გადაიტანა 6 მე თაყაიშვილმა და როგორ შეიძლება რომ დავიკვნესო სამშობლოს სიყვარულში და თან ვიხსენებთ იმას რომ ბევრი ვეტერანი დაჭრილია ზოგს ხელი არ აქვს ზოგს ფეხი არ აქვს და ამ ტკივილს ატარებს ეს ხალხი აფხაზეთის ტკივილს ბევრი ჩვენი ვაჟკაცი მიწაში წევს და ჩვენ ეს ვთქვათ რა უფლება გვაქვს რომ დავიკვნესოთ და გამხნევებული სულიერად რა თქმა უნდა ამ გზაზე გავდივარ და აი ეს ბოროტება რომელმაც ესე ვთქვათ დაკეტა საზღვარი ჩვენსა და ჩვენს ქართველ აფხაზებს შორის რა ეს ყველაფერი რომ დაირღვეს რა თქმა უნდა ბოროტმა ისარგებლა იმით რომ ჩვენ არ ვიყავით ეკლესიურნი არც ჩვენ არც აფხაზები რა თქმა უნდა და ესე ვთქვათ დაგვაშორა ერთმანეთს და ამისთვის ლოცულობთ რომ ერთ ოჯახად ვიქცეთ ერთ-ერთად ვიქცეთ როგორც ვიყავით საუკუნეების განმავლობაში და იყოს სიყვარული ღვთისდიდება და ერთმანეთის შვილებს ლოცავდეთ როგორც ლოცავდით მე მაგის მინუც მამა და წმინდა სიმონ კანანელი შეგვეტიოს მამა გიორგი საინტერესოა რამდენად ბევრმა ადამიანმა იცის აი ამ გზაზე მსვლელობის დროს რა გამოჩნდა აი რელიგიური განათლება თუ საღვთისმეტყველო განათლება რამდენად არის ჩვენს ხალხში იციან მათ სიმონ კანანელის კავშირის შესახებ საქართველოსთან ამ უდიდესი მოციქულის ღვაწლის შესახებ აი რა დაინახეთ თქვენ რა თქმა უნდა იციან არიან ისეთების რომელიც ახლა იწყებენ ამ რელიგიურ ცხოვრებას და ეცნობიან მაგრამ მთლიანობაში იციან რა თქმა უნდა იმიტომ რომ ჩვენ არ აგვაქვს უფლება ყავდეს ჩვენ საქართველოში ჩვენ სამშობლოში ასეთი დიდი მოციქული და არ ვიცნობდეთ მის ცხოვრებას ჩვენ მე ვფიქრობ უფრო ყურადღები და პასუხისმგებლობა უნდა მოვეკიდოთ ამ საკითხს იმიტომ რომ ეს განსხვავებული მოციქულია განსაკუთრებული მოციქული ეს ის მოციქულია რომლის ქორწილშიც კანას გალილეაში მაცხოვარმა პირველი სასწაული აღასრულა დიახ და საოცრება ის არის რომ დღევანდელი რეალობიდან რო შეხედო რაღაც არანორმალური საქციელია ქორწილი აქვს ადამიანს გაიცნო ქრისტე ნახა სასწაული დატოვა ქორწილი და გაყვა მას და ეს მოციქული ღმერთმა ამოირჩია რომ საქართველოში ჩამობრძანებულიყო ანდრია მოციქულთან ერთად და მატათასთან ერთად და შემოებრძანებინათ ხელთუქმნელი სასწაულთმოქმედი ღვთისმშობლის ხადი და ჩვენთვის განსაკუთრებული მასია რომ აი მამამ ახსენა როგორც სამხედრო პირი
უპირობოდ უნდა გააკეთო ის, რაც ჩვენი გასაკეთებელია. ჩემს მაგივრად სხვა ამას ვერავინ და არავინ არ გააკეთებს. ამიტომ უპირობოდ უნდა შეუდგეთ ჩვენი ცხონების საკითხს. ჩვენ უნდა კარგად ვიცოდეთ, ვინ არის ეს მოციქული, რატო უძღვნით მას ამ მსვლელობას, ლოცვას, როგორი არის მისი რწმენა ღვთისადმი. უპირობო ხო არის, ხო შეუძლებელია დღეს ვინმე ქორწილი დატოვოს, მიატოვოს, ყველა იმდენად დიდია რწმენა მოციქულის, იმდენად დიდია მისი სიყვარული ღვთისადმი, რომ აი სახარებაში წერია, რომ აღმოაჩნო ველი იყიდაო და იქ ძვირფასი ქვა, ყველაფერი გაყიდა და ის მინდორი შეიძინა, აი მე ერთი ძვირფასი ქვის გულისთვის. სიმბოლურია, რომ მან ღმერთს ეძებდა და მთელი სამყარო დატოვა და ღმერთი აირჩია. მოსახლეობა მეტნაკლებად რა თქმა უნდა იცნობს და გაცნობიერებულია რელიგიურად, მაგრამ აქ ჩვენ მეორე აი სიტყვა უპირობო იმიტომ ვახსენ, რომ ჩვენ უნდა გვესმოდეს, შეიძლება დილით გვეზარებოდეს ადგომა, ლოცვის საკითხვა, რაღაცა ადამიანს უძლურება ჰქონდეს, წვიმა, სიცხეა, არა, გასაკეთებელი უნდა გავაკეთოთ, ეს ეხება ჩვენ სულის ცხონებას, ჩვენი ქვეყნის გადარჩენას, ჩვენ კეთილდღეობას და იმ მომავალ თაობას, რომელმაც უნდა გააგრძელოს საქართველოს ღირსეული ქართველი ადამიანის ქრისტიანობის ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა. გილოცავთ წინასწარ წმინდა სიმონ კანონელის ხსენების დღეს, რომელიც 23 მაისს არის. ბრძანეთ მამაო რაღაც დაბადება. მინდა გითხრათ, რომ 23 მაისს იქნება ზუგდიდის ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის საკათედრო ტაძარში საზეიმო წირვა 9 საათზე დაიწყება და შემდგომ იქნება ფეხით მსვლელობა უკვე ენგურის ხიდთან, სადაც იქნება სამშვიდობო პარაკლისი გადახდილი ღვთის წინაშე და ყველას რა თქმა უნდა ვეპატეჟებით განსაკუთრებულად აფხაზეთის მოსახლეობას, ადგილობრივს და რა თქმა უნდა ვისაც სურვილი ექნება რომ ჩამოვიდეს და ერთად გავიდეთ ენგურის ხიდამდე და შევთხოვოთ უფალს რომ აი ეს ხელოვნურად შექმნილი ბარიერი, რომელიც აბსოლუტურად არ უნდა იყოს და ყველა უნდა წავიდეს თავის სახლში და დაგვანებონ ჩვენ თავის ქართველებს და აფხაზებს, რომ ჩვენ ერთმანეთს, ესე ვთქვათ, ხელს ნუგვიშლენ ერთმანეთის სიყვარულში რა. ძალიან დიდი მადლობა. შევახსენოთ მაყურებლებს, სტუდიაში საუბრობდნენ კოდორის ხეობაში მდებარე წმინდა მთავარანგელოზთა მიქაელისა და გაბრიელის სახელობის მამათა მონასტრის წინამძღვარი არქიმანდრიტი გიორგი გურჩიანი და თემქაზე მდებარე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ეკლესიის წინამძღვარი მღვდელი დავით კონჯარია. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას და მშვიდობიან დღეს გისურვებთ ჩემო გვერდთა სტუმარი, სამოქალაქო აქტებისა და მოსახლეობის რეგისტრაციის სამსახურის უფროსი მირანდა არაბიძე. დილომშვიდობისა მირანდა, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. დილომშვიდობისა. ძალიან საინტერესო აქციაზე უნდა ვისაუბროთ, რომელსაც ახორციელებს თქვენი სამსახური 15 მაისიდან მოყოლებული. ეს არის სპეციალური აქცია ემიგრანტებისთვის, რაც გულისხმობს ემიგრანტებისათვის პირადობის მოწმობის, ქორწინების მოწმობის და პასპორტების გაცემას. საინტერესოა პროცედურულად როგორ ხდება ეს და თქვათ რა პროცედურებია გასავლელი და ასე შემდეგ. დეტალებზე რომ გვესაუბროთ. მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს. დიდი მადლობა პირველ ყოვლისა მოწვევისათვის და ვფიქრობთ, რომ ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი აქცია არის და სასურველი არის, რომ მის შესახებ იცოდეს მოსახლეობიდან, განსაკუთრებით იმ მოსახლეობამ, რომლებიც იმყოფება ქვეყნის ფარგლებს გარეთ, იმიტომ რომ სწორედ მათთვის და მათი დოკუმენტაციის მოსაწესრიგებლად არის აღნიშნული აქცია გამოცხადებული. დაიწყო ეს აქცია 15 მაისიდან საქართველოს იუსტიციის მინისტრის ბრძანების საფუძველზე ხორციელდება და ითვალისწინებს საზღვარგარეთ მყოფი პირებისათვის პირადობის ელექტრონული მოწმობის სრულიად უფასოდ გაცემას. მათ ნაცვლად $30 სრულიად უფასოდ შეუძლიათ აღნიშნული დოკუმენტის მიღება, თუ კი ისინი განაცხადს წარადგენენ საზღვარგარეთ ჩვენ საკონსულოებში და მოითხოვენ აღნიშნული დოკუმენტის მიღებას. ეს აქცია გრძელდება 3 თვის განმავლობაში, ანუ 15 აგვისტომდე და მოუწოდებ მოსახლეობას, რომ ისარგებლონ აღნიშნული აქციით. მათ არ მოუწევთ ქვეყნის დატოვება, ესე შეუძლიათ აღნიშნული დოკუმენტის მიღება. ინფორმაციის გავრცელება საინტერესოა, აი რა ფორმით ხდება, რომ ყველასთვის იყოს ეს გასაგები და საქმის კურსში იყო, რომ მსგავსი აქცია მიმდინარეობს. დიდი მადლობა ტელევიზიას, მასედი საშუალებას, რომელიც ფართოდ გააშუქებს საშუალება ესეც არის ჩვენია. თემა, დიახ, სხვა ტელევიზიებსაც ასევე
ასევე ინფორმაცია განთავსებული არის სააგენტოს ვებგვერდზე, სამინისტროს, იუსტიციის სამინისტროს ვებგვერდზე, გაავრცელა აგრეთვე საგარეო საქმეთა სამინისტრომ და ჩვენს მოქალაქეებს შეუძლიათ მიმართონ დაუკავშირდნენ ჩვენ საკონსულოებს და მიიღონ კიდევ უფრო დეტალური ინფორმაცია კონკრეტულად ამ აქციასთან დაკავშირებით. 15 მაისიდან დაიწყო და ფაქტობრივად ერთი კვირა უკვე პრინციპში გავიდა. საინტერესოა როგორი არის გამოხმაურება და რამდენად ბევრმა ემიგრანტმა მოგმართათ. საკმაოდ კარგად მიმდინარეობს, დაიწყო აქცია, შეიძლება ითქვას, გამომდინარე იქედან, რომ უკვე დაახლოებით 70 ადამიანმა მიმართა ჩვენ საკონსულოებს პირადობის ელექტრონული მოწმობის მისაღებად და დაახლოებით 400 ადამიანმა მიმართა საქართველოს მოქალაქის ბიომეტრიული პასპორტის მისაღებად. თქვენის ნებართვით შევეხებით სწორედ ბიომეტრიული პასპორტის აღების საკითხსაც. შემდეგ შევეხოთ ქორწინების მოწმობის საკითხსაც, თუ არის ამხრივად ინტერესი. კი ბატონო, სიამოვნებით, რა თქმა უნდა, უბრალოდ აქცენტს გავაკეთებ მაინც საქართველოს მოქალაქის ბიომეტრიულ პასპორტთან დაკავშირებით, ვინაიდან ეს არის ის დოკუმენტი, რომელიც საზღვარგარეთ მყოფ ჩვენს მოქალაქეებს ყველაზე მეტად სჭირდებათ და ასევე რომელიც ითვალისწინებს გარკვეული შეღავათით გაცემას ეს მიმდინარე აქცია. შეღავათი იმაში მდგომარეობს, რომ მათ ნაცვლად $130 მოუწევთ სულ რაღაც $50 გადახდა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეღავათი არის. ეს აქცია გრძელდება უკვე ბიომეტრიულ პასპორტთან მიმართებაში 2 თვის განმავლობაში და კერძოდ მოქალაქეებმა უნდა მიმართონ 15 ივლისამდე, ანუ განაცხადი წარდგენილი უნდა იყოს მიმდინარე წლის 15 ივლისამდე. აქ მნიშვნელოვანი არის ის, რომ არც ამ შემთხვევაში ჭირდება მოქალაქეს ქვეყნის ფარგლების დატოვება, მას აღნიშნული დოკუმენტი შეუძლია მიიღოს იმ ქვეყანაში, სადაც იმყოფება. ასევე აღნიშნავ, რომ მათ უფლება აქვთ მიუთითონ გატანის ფორმა, ანუ აირჩიონ მათთვის სასურველი გატანის ფორმა, ეს შეიძლება იყოს როგორც საფოსტო მომსახურება იმავე ქვეყანაში, სადაც იმყოფებიან და ასევე შეიძლება იყოს ეს ნებისმიერი სრულწლოვანი პირი, თუნდაც საქართველოდან. არჩევანში თუ რა ფორმით ჩაიბარებს თავის დოკუმენტს მოქალაქე არის თავისუფალი და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მოსახერხებელი არის იმისთვის, რომ მოქალაქეებმა ისარგებლონ აღნიშნული შეღავათი. რაც ეხება ქორწინების მოწმობის გაცემას და პროცედურებს ამ საკითხთან დაკავშირებით. ქორწინება ისედაც საფასურის გარეშე არის, თუ კი პირი არ ითხოვს სპეციალურ რიტუალს და აქედან გამომდინარე შეუძლიათ წარადგინონ განაცხადი, ესეც ყველაფერი მოწმდება ელექტრონულად, ხდება მონაცემების გადამოწმება, რომ არ იმყოფებოდეს ქორწინებაში და სხვა დამაბრკოლებელი გარემოებები არ არსებობდეს და შეუძლიათ დაქორწინდნენ, რა თქმა უნდა და აიღონ მოწმობა. ქორწინების რეგისტრაცია უფასოა? დიახ. თუ კი რიტუალთან არ არის დაკავშირებული. რიტუალო მომსახურებები არის უფასო. თქვენ ალბათ ისარგებლეთ იმ სწორედ სარიტუალო მომსახურებით, ჩვენ გვაქვს ადგილზე გასვლაც, ანუ შენობის გარეთ მომსახურება, რომელიც შეიძლება ჩატარდეს საზეიმო ვითარებაში და ეს რა თქმა უნდა ფასიანი მომსახურება არის. კეთილი. საინტერესოა ავტონომ მირანდა საქართველოში მყოფებისთვისაც არის გარკვეული ტიპის აქციები და აი ამის შესახებაც რომ უთხრათ ტელემაყურებელს რა აქციებია ახლა რა მიმდინარეობს? სიამოვნებით, ანუ აქცია გვაქვს მიმდინარე აქცია, როგორც აღნიშნეთ, არა მხოლოდ საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეებისათვის, არამედ საქართველოში მყოფი პირებისთვისაც აქცია ეხება პირადობის ელექტრონული მოწმობის უფასოდ გაცემას. და ის გრძელდება 1 ნოემბრამდე. შესაბამისად, რამდენიმე თვის განმავლობაში კიდევ ეს აქცია ძალაში არის და ეხება ყველა საქართველოს მოქალაქეს, რომელიც არის 18 წლის ან 1 ნოემბრამდე ხდება 18 წლის. თუმცა აქ არის გარკვეული პირობები, თუ ვის შეუძლია დოკუმენტი მიიღოს უფასოდ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის პირები, ვისაც არასდროს არ აუღიათ საქართველოს მოქალაქის პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი. ამათთვის დაიშვება გამონაკლისი თუ კი დაკარგულია პიროვნებას. ანუ ბევრი კატეგორია არის, ვისაც შეუძლია ისარგებლოს აქციით, მათ შორის ერთ-ერთი არის სწორედ ისეთი, რომელსაც უკვე გაუქმებული აქციის დასაწყისამდე გაუქმებული ქონდა ყველა დოკუმენტი ნებისმიერი მიზეზით. და ასევე აქციის დაწყების შემდგომ 1 მარტიდან თუ მას გაუქმდება დოკუმენტი ვადის გასვლის გამო. და ისე რომ 1 ნოემბრისათვის მის სახელზე არ იქნებოდა აღრიცხული არც ერთი მოქმედი დოკუმენტი.
თუ კი პირი ხვდება ისეთ კატეგორიაში, რომელსაც მის ყველა დოკუმენტს გაზდის ვადა, ან უკვე გაუქმებული აქვს აქციის დაწყებამდე, ნებისმიერი სხვა საფუძვლით, მასაც შეუძლია ისარგებლოს მიმდინარე აქციით. და თქვენს ნებართვით შევეხები ასევე კატეგორიას, რომელიც არის პირები, ვისაც რეგისტრაცია აქვთ გაუქმებული, ანუ არ გააჩნიათ აქტიური მიმდინარე რეგისტრაცია, ან რომლებიც მოიხსნენ თქვათ რეგისტრაციიდან, ან მათი რეგისტრაცია ძალად დაკარგულად გამოცხადდა. ასევე მისამართის გარეშე რეგისტრირებულ პირებს მათ შეუძლიათ ისარგებლონ ამ აქციით და თუ კი ჭირდებათ პირადობის მოწმობის შეცვლა რეგისტრაციასთან ერთად, მათ შეუძლიათ ასევე პირადობის მოწმობა მიიღონ სრულიად უფასოდ. ერთადერთი პირობა, რაც არის დაკავშირებული ამ კონკრეტული აქციის სარგებლობასთან, არის სწორედ ის, რომ უნდა დარეგისტრირდნენ კონკრეტულ იდენტიფიცირებად მისამართზე. და ასევე, როგორც აღნიშნეთ, რამდენიმე პირობა აქვს აქციას, ეხება ისეთ პირებს, ვისაც ფოტოსურათი არ აქვს იმ ხარისხით, ჩვენს მონაცემთა ბაზაში დაცული, რომელიც საჭირო არის და საკმარისია იმისთვის, რომ მოხდეს მისი იდენტიფიცირება. ესეთი პირები ჩვენ უკვე გვყავს იდენტიფიცირებული და მასთან მიმდინარეობს აქტიური კომუნიკაცია, უკავშირდებიან სპეციალური ჯგუფის თანამშრომლები და სთავაზობენ, რომ იცარგებლოთ აქციით, ვინაიდან ესენიც გათავისუფლებული არიან მომსახურების საფასურისგან. ძალიან ისეთი შეიძლება მარტივი შეკითხვა უნდა დავსვა, მაგრამ საინტერესოა. მაგალითად, დაკარგა პირმა პირადობის მოწმობა ან პასპორტი და შემდეგ გააკეთა მეორე. შემდეგ იპოვა, ანუ აქვს ორი. ამ შემთხვევაში რა ხდება? ორი მოქმედი დოკუმენტის ქონა ამ შემთხვევაში პირადობის მოწმობას გულისხმობ, ჩვენი კანონმდებლობით დაუშვებელი არის, ყოველთვის აქვს ერთი მოქმედი დოკუმენტი, რომელიც არის გაცემული ბოლოს. ბოლო წინა დოკუმენტი თუ კი ჩვენ ის ვიპოვეთ, რეალურად არ უნდა გამოვიყენოთ, ვინაიდან ის არის გაუქმებული დოკუმენტი და გაუქმებული დოკუმენტით შესრულებული რაიმე ქმედება, ვთქვათ, არ იქნება სასურველიც და დაუშვებელიც არის. ცხადია, არ უნდა გადაკვეთოს საზღვარი, თუ ჩვენ ახლა საუბრობთ პასპორტზე, იქიდან გამომდინარე, რომ გაუქმებული დოკუმენტით უბრალოდ საზღვრის კვეთა ვერ განხორციელებს. გასაგებია. აი იმ შემთხვევაში რა ხდება, როცა კარგავს პირადობის მოწმობას და არ განაცხადებს. ხომ არის ასეთი შემთხვევებიც ალბათ ფიქსირდება, ხო? აი ამ აქციაში თუ მოხდებიან ასეთი პირები. თუნდაც რამდენიმე თვის წინ უბრალოდ დაკარგა და არ ჩათვალა საჭიროდ, რომ განაცხადი გაეკეთებინა. მოხდება ამ აქციაში? დიდი ალბათობით ვფიქრობთ, რომ ვერ მოხდება, თუ უკვე ჩვენ არ გქონდა მიღებული ინფორმაცია დოკუმენტის დაკარგვასთან დაკავშირებით, გამომდინარე იქიდან, რომ თუ კი დოკუმენტი ვინმე მიპოვა, ან სხვა წყაროდან გავიგეთ, რომ დოკუმენტი არის დაკარგული, დაკარგვა არის დოკუმენტის გაუქმების ან შეჩერების საფუძველი, ეს პირადობის ელექტრონულ მოწმობას ეხება და შესაბამისად ის შეიძლება უკვე იყოს გაუქმებული და აქედან გამომდინარე პირი ხვდებოდეს აქციაში. თუ კი პირმა არ განაცხადა დოკუმენტის დაკარგვის შესახებ და ის მოქმედი არის ჩვენს მონაცემთა ბაზაში, მაშინ დიდი ალბათობით მას არ იქნება საშუალება, ასე ვთქვათ, ისარგებლოს ამ აქციით. თუმცა აღნიშნავდა მოქალაქეებსაც სასურველი მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ არ არის აუცილებელი დოკუმენტის გაუქმების თაობაზე განცხადების დაწერა, თუ კი ჩვენ ვკარგავთ დოკუმენტს, გამომდინარე იქიდან, რომ პირადობის ელექტრონული მოწმობა შესაძლებელია, რომ შეჩერდეს, ანუ მისი მოქმედება შეჩერდეს, სანამ ეჭვი გვაქვს, დასაბუთებული ეჭვი გვაქვს, რომ დოკუმენტი შეიძლება არ იყოს დაკარგული და უბრალოდ გაგვებნა სახლში და ვერ პოულობთ მარტივად. მირანდა, რაც შეეხება არასრულწლოვნებს, პატარებს, ამ შემთხვევაში რაიმე სიახლე ხომ არ გაქვთ, ან რაიმე აქცია ხომ არ იგეგმება, ან საინტერესო ასევე მე არ ვიცი ფასი რა ღირს მაგალითად ბავშვისთვის ბიომეტრიული პასპორტის დამზადება, როდესაც გინდა რომ საზღვარგარეთ წაიყვანო. აი ამის შესახებაც რომ გითხრათ. არასრულწლოვნები, ან ეს არის 18 წლამდე პირები. დიახ. სარგებლობენ შეღავათით, ისინი 50% არიან გათავისუფლებული საფასურისაგან, შესაბამისად თუ კი სასულის პასპორტი ღირს 100 ლარი, ნახევარი. და უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ 14 წლიდან აუცილებელი არის, რომ პირს ჰქონდეს პირადობის მოწმობა, იმისთვის რომ მან აიღოს პასპორტი, შესაბამისად პირველი რიცხვით პირადობის მოწმობის აღება 14 წლის ასაკიდან, მანამდე ალბათ დაბადების მოწმობის საფუძველზე. დიახ, და იმ ჩანაწერით, რომელიც ჩვენ გვაქვს, ან თუ კი ყველას აქვს რეგისტრაცია და მინიჭებული აქვს პირადი ნომერი და მისი რეგისტრაცია არის აქტიური, ასე ვთქვათ, მისამართზე არის ის რეგისტრირებული, ასეთ შემთხვევაში არ ჭირდება პირადობის ელექტრონული მოწმობის აღება.
აღება არის დამოკიდებული სურვილზე, აკრძალული არ არის, თუ მისი კანონიერი წარმომადგენლები გადაწყვეტენ, რომ უნდა კონდეს ბავშვს დოკუმენტი, რა თქმა უნდა, მისი აღება შესაძლებელია. აი 14 წლიდან კი პირადადაც შეუძლია იყოს განცხადებელი, იმისთვის, რომ პირმა მიიღოს პირადობის ელექტრონული მოწმობა და ასევე მისი კანონიერი წარმომადგენელი. შევეხოთ თუ გნებოთ გაცემის პროცედურებსაც, ეს არის რომ არასრულწლოვანზე პასპორტის გაცემა 16 წლამდე საჭიროებს ორივე კანონიერი წარმომადგენლის თანხმობას, ხოლო 16-დან 18 წლამდე საკმარისი არის ერთი კანონიერი წარმომადგენლის თანხმობა. გასაგებია. სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო კიდევ რა სიახლეს გვირდება და თქვენი სამსახური უშუალოდ? ხომ არ დაგვიანონსებთ რაიმე სიახლეს? სიახლეები, რა თქმა უნდა, გვაქვს და გვექნება. და ჩვენ სიახლეს უდიდესი ნაწილი გამომდინარეობს სწორედ საკანონმდებლო ცვლილებებიდან, ველოდებით გარკვეულ საკანონმდებლო ცვლილებებს და ამის შესახებაც უფრო დეტალურ ინფორმაციას ვფიქრობთ, რომ მე უფრო სწორი იქნება მოგაწოდოთ, როცა ესენი უკვე რეალურად ძალაში შევა და საბოლოო ფორმით ჩამოყალიბდება. დიახ. აი ის პირადობის გაცემის პროცედურებს რომ დაუბრუნდეთ და არა მხოლოდ გაცემის, თქო, აი სამოქალაქო კულტურასთან არის ჩემის აზრით ეს კავშირში, აი მაგალითად იმ დროს, როდესაც საარჩევნო პერიოდია ხოლმე უფრო აქტუალური ხდება ეს საკითხი, აი მაგალითად უფრო მსმენია და ალბათ თქვენც დამეთანხმებით, ქალბატონების შემთხვევაში არის ხოლმე ასეთი ვითარება, მაგალითად ქვეყნის რომელიმე რეგიონიდან ან გათხოვდა, ან უბრალოდ გადაცხოვრდა, შეიცვალა საცხოვრებელი ადგილი და არის ჩაწერილი იქ, სადაც ცხოვრობდა, ხო? და შესაბამისად არჩევნების პერიოდში ის როგორც ერთი ხმა იკარგება იმის გამო, რომ შეიძლება ან უბრალოდ არ წავიდეს, ან შემთხვევით არ მიხსენებია სამოქალაქო კულტურა. აი ამ შემთხვევაში რა ხდება ხოლმე, მე არ მსმენია, თუ არის ხოლმე პერიოდულად მსგავსი აქციები, რომ აქციებმა ეგება მაინც უბიძგოს, რომ აიღოს პირადობის მოწმობა და დარეგისტრირდეს იქ, სადაც გადაწყვიტა რომ იცხოვროს. ანუ ფაქტობრივი მისამართის მიხედვით რომ დარეგისტრირდეს. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი შეეხეთ და დიდი მადლობა ამ შეკითხვისათვის. ეს დიახ, ნამდვილად არის სწორედ საზოგადოების კულტურა, ჩვენ თანდათან უნდა შევასრულოთ კანონის მოთხოვნები, იქედან გამომდინარე, რომ კანონში ეს უკვე როგორც ვალდებულება არსებობს. პირი, რომელიც შეიცვლის საცხოვრებელ ადგილს 6 თვის გასვლის შემდეგ, ვალდებულია მიმართოს სერვისების განვითარების სააგენტოს შესაბამის ტერიტორიულ სამსახურს და ახალ მისამართზე გაიაროს რეგისტრაცია. და თუ ირღვევა ეს ქალბატონობა? და თუ კი ეს ირღვევა, ჯარიმა არის გათვალისწინებული, მცირე არის ეს ჯარიმა 5 ლარის ოდენობით, მაგრამ ასე ვთქვათ, ეფექტური შეიძლება იმ კუთხით არის გამომდინარე იქიდან, რომ გვაქვს ფაქტები, როდესაც ხდება დარღვევა. თუმცა რამდენად ბევრი მოქალაქე მოგმართავთ ამ თხოვნით, რომ მიმართავს თქვენ სამსახურს, რომ აი მაგალითად ცხოვრობს სიტყვაზე ვამბობ ქუთაისში და დარეგისტრირებული არის თბილისში და თქვა შეიცვალოს მისამართი, ან პირიქით. ფაქტობრივი მისამართის მიხედვით რომ დარეგისტრირდეს. რა თქმა უნდა, ეს დინამიური პროცესი არის, რა თქმა უნდა, ეს ყოველდღიური პროცესი არის, არ უკავშირდება მხოლოდ დაქორწინებას, ან პირიქით განქორწინებას და სხვა საცხოვრებელი ადგილის შეცვლას, პირი, რომლებიც აღარ ცხოვრობენ თავის ძირითად საცხოვრებელ ადგილას, იმიტომ საცხოვრებელი ადგილი არის არა მხოლოდ ადგილი, სადაც ჩვენ არჩევნებში ვიღებთ მონაწილეობას, კომუნიკაციის ერთ-ერთი საშუალება სხვადასხვა უწყებების მიერ და ბუნებრივია ყველა უნდა იყოს დაინტერესებული, რომ სახელმწიფოს კონდეს და სხვა უფლებამოსილ უწყებებს სწორი საკომუნიკაციო მისამართი, რომთანაც მას დაუკავშირდებიან და სადაც მას წერილი მივა, გზავნილი და ასე შემდეგ. დარეგისტრირებული სხვაგან ვარ და სხვაგან ცხოვრობ, ალბათ თბილისის მასშტაბით. ანუ მაინც უნდა შევცვალო, ხო? დიახ, ეს და არ არის რაც მთავარია რთული. თუ კი პირს აქვს პირადობის ელექტრონული მოწმობა, საერთოდ უფასოდ ხორციელდება რეგისტრაცია და ხორციელდება 2 დღის ვადაში. ქალბატონ მირანდა, კიდევ ერთი შეკითხვა მინდა დაგისვათ, ახლა უცებ დავფიქრდი ამ საკითხზე. გარკვეული ნაწილი საზოგადოებისა, როდესაც იყო ახალი პირადობის მოწმობის აღებაზე საუბარი, სკეპტიკურად იყო განწყობილი. თქვათ, არსებობს თუ არა ისევ ეს ნაწილი, ან შეიცვალა თუ არა მათი მიდგომები და თუ არსებობს, თქვათ, აი სტატისტიკა, რა პროცენტი შეიძლება იყოს აი ამ ნაწილში საზოგადოებისა, რომელიც გარკვეული მიზეზების გამო, იგივე თქვათ, რელიგიური მოტივით თვლის, რომ არ უნდა კონდეს მას ბიომეტრიული მოწმობა. ანუ მე ბარათი ამ შემთხვევაში, ხო? გასაგებია.
შეკითხვა სტატისტიკას სამწუხაროდ ნამდვილად არ მაქვს ინფორმაცია, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ეს არის უკვე ერთეული შემთხვევები, ან მაქსიმუმ ალბათ ასეულ შემთხვევას არ უნდა აღემატებოდეს, ვინაიდან საკმაოდ ბევრმა მოქალაქემ ისარგებლა ამ აქციებით, აიღო დოკუმენტი თავისი ნებით ან გარკვეული საფასურის გადახდით, ან პირიქით ისარგებლა მიმდინარე აქციებით სხვადასხვა პერიოდში, იმიტომ რომ 2012 წლიდან დღემდე არაერთი აქცია არის გამოცხადებული, ზოგჯერ ყველას ეხებოდა, ზოგჯერ გარკვეულ სეგმენტს, თუმცა უნდა ვთქვათ, რომ ეს პროცესი არის შეუქცევადი და ასევე არსებობს არაერთი დასკვნა, მოსაზრება, საჯაროდ გამოთქმული აზრი, რომ ეს არის მაღალტექნოლოგიური დაცული დოკუმენტი, რომელიც არის საფრთხეს და კითხვის ნიშნებს არ შეიცავს და პირიქით ეს დოკუმენტი არის შეიძლება ითქვას მომავლის გამომდინარე იქიდან, რომ თანამედროვე მსოფლიოში თანამედროვე სამყაროში, როდესაც ელექტრონული კომუნიკაციები სულ უფრო მეტად ვითარდება და უფრო ხელმისაწვდომი ხდება ყველასთვის, პირადობის ელექტრონული მოწმობა იძლევა სწორედ იმის საშუალებას, რომ მოქალაქეებმა დისტანციურად გააკეთონ განაცხადი და მიიღონ გარკვეული სერვისები. შესაბამისად, ეს არის დოკუმენტი, რომელიც ერთის მხრივ თავის მატერიალური ფორმით ახორციელებს თავის ფუნქციას, დანიშნულებას, ანუ ადასტურებს ჩვენს პირადობას და ასევე ის იქნება დოკუმენტი ელექტრონულ სივრცეში, რომელიც ადასტურებს პირის პიროვნებას, მის იდენტურობას, მის ავთენტურობას, რომ ეს სწორედ ის ადამიანი უკავშირდება სისტემებს, რომელზედაც გაცემულია დოკუმენტი. ბუნებრივია ეს კოდები მანიცის და აქვს თავის დაცვის გარანტიები და სწორედ მიტო აღნიშნეთ, რომ ეს არის მაღალტექნოლოგიური და დაცული დოკუმენტი. იმაზე მეტად დაცული, ვიდრე ძველი პირადობის მოწმობა. დასასრულისკენ მივდივართ, დასასრულისკენ მიდის ჩვენი საუბარი და რითიც დავიწყეთ, მოდი ისევ იმით დავასრულოთ. შევახსენოთ, ვინც ახლა შემოგვერთა მაყურებელი, რა აქციები მიმდინარეობს, ერთი არის ემიგრანტებისთვის, მეორე საქართველოში მცხოვრები ჩვენი მოსახლეობისთვის და კიდევ ერთხელ რომ გავუმეოროთ. როდემდე გაგრძელდება? საქართველოში მაცხოვრებლებისთვის შევეხოთ პირველ ყოვლისა, ეს არის აქცია, რომელიც 1 ნოემბრამდე გრძელდება, ეხება საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც არიან 18 წლის, ან ხდებიან 18 წლის 1 ნოემბრამდე, ვისაც გაუქმებული აქვს ყველა დოკუმენტი ან გაუქმდება ვადის გასulis გამო 1 ნოემბრამდე და ასევე ვისაც აქტიური რეგისტრაცია არ გააჩნიათ. რაც შეეხება საზღვარგარეთ მყოფ საქართველოს მოქალაქეებისათვის, 15 ივლისამდე მათ შეუძლიათ მიმართონ ჩვენ საკონსულოებს და აიღონ საქართველოს მოქალაქის ბიომეტრიული პასპორტი, ხოლო 15 აგვისტომდე შეუძლიათ მიმართონ და აიღონ საქართველოს მოქალაქის პირადობის ელექტრონული მოწმობა. ქვეყნიდან გაუსვლელად და გარკვეული შეღავათებით, როგორც ვთქვით, პასპორტი $50 საფასურად. კეთილი. მოკეთ სახელმწიფო სერვისებზე უნდა ითქვას ერთგვარი ქათინაური და დაგემშვიდობებით, ალბათ ჩემი კოლეგაც დამეთანხმება, რომ არც ისე დიდი ხნის წინ, ხო, ჩვენ და სამწუხაროდ პრინციპში სრულად მოშლილი იყო ეს სისტემა, ხო? და იმ გულწრფელად როგორც ერთი რიგითი მოქალაქე, ნუ ბუნებრივია ყოველას გვიწევს შეხება და სარგებლობა ამ სერვისებით და მართლაც აი შეიძლება ითქვას, რომ წლიდან წლამდე იხვეწება ეს სერვისები და ეს მხოლოდ მისასალმებელია და იმ პრობლემების დაძლევას, რაც ალბათ არსებობს რაღაც გარკვეული ტიპის და ბუნებრივია თქვენს ინტერესებში შედის, რომ ეს აღმოიფხვრას, წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი. მადლობთ. შევახსენოთ მაყურებელს სამოქალაქო აქტებისა და მოსახლეობის რეგისტრაციის სამსახურის უფროსი მირანდა არაბიძე საუბრობდა სტუდიაში. ცირე ტიხრის შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში საინტერესო თემით, განვაგრძობთ სტუმრებთან ერთად გადაცემას, დაგველოდეთ.
გრძელდება გადაცემა საინტერესო საუბრით საინტერესო თემით სტუმართან ერთად განვაგრძობთ საუბარს. სიამოვნებით წარმოგიდგენთ შემოგვიერთდა კაპიტანი ნანა ჭანიშვილი, რომელიც გახლავთ გიორგი ელიავას სახელობის ბაქტეროფაგიისა და მიკრობიოლოგიის ვირუსოლოგიის ინსტიტუტის კვლევისა და განვითარების განყოფილების გამგე მიკრობიოლოგიის საქართველოს ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი. მოგესალმებით, კაპიტანო ნინა, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. შევახსენოთ ტელემაყურებელს, ჩვენი შეხვედრის მთავარი მიზეზი არის ის, რომ 2 მაისს დაფუძნდა მიკრობიოლოგთა ასოციაცია და ჩვენ სწორედ მის მიზნებზე უნდა ვისაუბროთ. საინტერესოა პირველ რიგში, რა მნიშვნელობის არის აი ამ ასოციაციის დაფუძნება. გილოცავთ პირველ რიგში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მოწვევისათვის. მადლობა თქვენ რომ გესტუმრეთ კიდევ ერთხელ. მადლობთ. ჩვენი ასოციაცია, ერთი მისი სახელწოდება არის ზოგადი და გამოყენებითი მიკრობიოლოგიის ასოციაცია. დაფუძნა იმის გამო, რომ ჩვენ გვსურს, რომ განვავითაროთ მიკრობიოლოგია როგორც დარგი საქართველოში. რა თქმა უნდა არის მიკრობიოლოგია ძალიან კარგი არმია, მაგრამ ძალიან ძლიერი არმია, მაგრამ საქმე იმაშია, რომ კანტიკუნდად არის ეს ხალხი არ არის გაერთიანებული. ჩვენ არ ვიცით რას ვაკეთებთ, ინფორმაცია არ გაგვაჩნია, ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ვიცოდეთ რა ხდება. და გარდა მაგისა, რა თქმა უნდა, ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, რომ მოხდეს ჩვენი დაახლოება წარმოებებთან, ასე სხვა სამედიცინო დაწესებულებებთან, იმიტომ რომ გვინდა რომ განვახორციელოთ საგანმანათლებლო ლექციების კურსები ჩავატაროთ, გარდა მაგისა გვინდა რომ წარმოებებმა იცოდნენ რა შეგვიძლია ჩვენ. ძალიან ბოლო ხანებში რა თქმა უნდა ძალიან ბევრი არის ისეთი წარმოება, რომელიც არის დაფუძნებული მიკრობიოლოგიურ პროცესებზე, ფერმენტაციაზე. ნუ მაგალითად იგივე ღვინის წარმოება, იგივე ლუდის, პურის წყობა, რძის წარმოება და ასე შემდეგ, ასევე დამწნილება და ეს ყველაფერი არის მიკრობიოლოგიური პროცესები, რომელშიც მიკროორგანიზმები მონაწილეობენ. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ ასეთ ორგანიზაციებს, ვიცი რომ ძალიან ბევრ შემთხვევაში თუ დედოები არ გამოყენებული, ამ შემთხვევაში შეიძლება იმპორტირებული დედოები ყოფილიყო გამოყენებული ხშირ შემთხვევაში და ჩვენ შეგვიძლია რომ ეს ყველაფერი უფრო ქართულ, ასე ვთქვათ, ბაქტერიებზე, ასეთ კულტურებზე, ენდემურ კულტურებზე დავაყრდნოთ და განმავითაროთ. კაპიტანი, აუცილებლად ვისაუბროთ ცოტა ხანში რა, რამდენად ინტერესდებიან ქართველი მეწარმეები ასე სიღრმისეულად და რამდენად მეცნიერულად უდგებიან თავიანთ წარმოებას. მანამდე მინდა გკითხოთ ყრილობის შესახებ, რომელიც წინ უსწრებდა ასოციაციის დაფუძნებას და საინტერესოა ვინ არიან ასევე თანადამფუძნებლები, ანუ ვინ დააფუძნა საქართველოში მიკრობიოლოგთა ასოციაცია. მიკრობიოლოგთა ასოციაცია, როგორც თქვენ უკვე ახსენეთ, 2 მაისს დაფუძნდა. ინიციატორი ამ წამოწყების იყო ბატონი დავით ფრანგიშვილი, რომელიც არის პრეზიდენტი. რომელიც არის პრეზიდენტი, რომელიც მოღვაწეობს პარიზში, პასტერის ინსტიტუტში. და ეს ინიციატივა იქიდან წამოვიდა, რომ ის შეხვდა ერთ-ერთ კონფერენციაზე კაპიტან ელიორა რონს, რომელიც არის ისრაელის მოქალაქე, მაგრამ წარმოადგენს მიკრობიოლოგთა ასოციაციების სოფლიო ასოციაციების გაერთიანების პრეზიდენტს და ასევე ევროპის გაერთიანების პრეზიდენტს. და რომელმაც გაიკვირვა, რომ აი ამ ფორუმებზე თითქმის არ არიან ქართველი მეცნიერები. და ბატონ დავითს ეს გულში მოხვდა ძალიან. რეალურად თქვენ ბრძანეთ, რომ დიდი არმია გვყავს საკმაოდ. დიდი არმია გვყავს ნამდვილად, ხო, ამიტომაც ესე იგი ერთ-ერთი მიზანი არის ის, რომ ჩვენ არა მარტო ერთმანეთს შევხვდეთ და გავუზიაროთ ჩვენი მიღწევები, არამედ გავიტანოთ ისინი საზღვარგარეთ. და არა მარტო გაიტანოთ, ალბათ თანამედროვე მეცნიერული ტენდენციების გათვალისწინებაც მოხდება. რა თქმა უნდა, მოვიწვიოთ, ასევე მოვიწვიოთ ეს უცხოელი მეცნიერები. და ისიც არის ძალიან ბევრი ახალი დარგი, მაგალითად ბიოინფორმატიკა, რომელიც საქართველოში თითქმის არ არის განვითარებული და ასე შემდეგ, ასე რომ ჩვენ შეგვიძლია რომ ავწიოთ დონეას. რაც შეეხება დამფუძნებლებს, აქ ჩვენ შეგვექმნა, გვინდოდა რა თქმა უნდა რომ ყოფილიყვნენ ორგანიზაციები დამფუძნებლები, მაგრამ რაღაცა იურიდიული პრობლემები იყო, ამიტომ არის 15 დამფუძნებელი, რომელიც არის ჩემნაირი მიკრობიოლოგი. რა თქმა უნდა, პატა იმნაძეც გახლავთ ერთ-ერთი დამფუძნებელი. უნდა ყოფილიყო ჩვენი ხო, და შეძლო და
საუნივერსიტეტო მოსვლა და არიან ასევე აგრარული უნივერსიტეტის წარმომადგენლები, რამოდენიმე ადამიანი, თესელოს ივანი ჯავახიშვილის სახელობის თბილისის უნივერსიტეტის წარმომადგენლები და აკადემიის ბატონი გიორგი კვესიტაძე ბატონი გიორგი კვესიტაძე და ქალბატონი თინა სადუნიშვილი. ეს ესე იგი ჩვენი დამფუძნებლობა იმის გამო მოხდა, რომ ჩვენ ვიყავით ორგანიზატორები ამ ყრილობის და რაღაც ბუნებრივად ჩაითვალა, რომ ორგანიზატორებმა უკვე იციან რა გააკეთონ მომავალში. ქალბატონი, აი საინტერესოა თქვენ თქვით, რომ აი ამ დრომდე რაღაცნაირად გაბნეულები ვიყავით. აი თქვათ ეს რამდენად უფრო გააჩენს თქვათ განცდას ახალგაზრდებში იგივე мотиваციას რომ არსებობს უკვე ასეთი ასოციაცია თქვათ და აი ზოგადად მეცნიერების აი ამ დარგისადმი რამდენად არის ახალგაზრდების ინტერესი, იმიტომ რომ ელისაბედმაც თქვა, აი რამდენად იგივე თქვენთან აქვთ მჭიდრო კონტაქტი სხვადასხვა მეწარმეებს და ეს რესურსი, ხო, ესეც საინტერესოა, რამდენად თანამშრომლობენ თქვენთან, რომ ახალგაზრდას ჰქონდეს мотиваცია რომ ის როგორც კადრი შემდგომში ხო და ის შეძლებს თავისი პროფესიით ელემენტარულად ცხოვრებას და არსებობას. რაც შეეხება мотиваციას ახალგაზრდების არის ძალიან დიდი სხვათა შორის, იმიტომ რომ ჩვენ თანამშრომლობთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან, სადაც არის ბიოტექნოლოგიის განხრა და კვებით მრეწველობის დარგში ზუსტად და ჯანდაცვის დარგში. მე პირადად ვასწავლე იქ და აქედან გამომდინარე შემიძლია გითხრათ, რომ ნამდვილად ასეთი мотиваცია არსებობს. გარდა მაგისა ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა კავშირები მეწარმეებთან და ამ ყრილობას ესწრებოდნენ არ მარტო ესწრებოდნენ ეს მეწარმეები, არამედ სპონსორობაც კი გაგვიწიეს, მაგალითად პირველ რიგში აუცილებლად უნდა დავასახელო კომპანიას ანტე, რომლის დიდი მადლობელი ვართ, ასევე ბორჯომის ქარხანა, ასევე ლუდის ქარხანა არგო. რეკლამას ვაკეთებთ, რამდენად შეიძლება? არა, ეს მინდა გითხრათ, რომ ჩემი დაახლოებით 20-25 წლის განმავლობაში, რაც მე ვცდილობდი, რომ დავახლოვებოდი წარმოებებს, პირველი შემთხვევა არის, რომ ასეთი ინტერესი იყო გამოხატული და არა მარტო ინტერესი, არამედ ხელშეწყობაც იყო. მათი მხრიდან, ამიტომ ძალიან მიხარია, რომ ასეთი დაინტერესება არსებობს. როგორც ეთყობა, მოვიდა დრო, რომ მეცნიერები ჩაერთონ ასევე ამ პროცესებში. იყოს უფრო სერიოზული. და უფრო მეტი ნდობაც გაჩნდება ქართული პროდუქციისადმი, რაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ხარისხის გაუმჯობესება თუ გვინდა, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მიკრობიოლოგიური სკოლა, რომელიც აქ არსებობს, უნდა იყოს აუცილებლად გამოყენებული. ქალბატონინა, აი რა გამოიკვეთა ხა თქვენი თქვა ყრილობიდან გამომდინარე, შემდეგ აი ალბათ მუშაობთ ხომ ყოველდღიურად. სად გვაქვს ყველაზე მეტად ჩავარდნა და რა სტრატეგია აქვს ზოგადად ასოციაციას უახლოეს ხანებში რას აპირებთ? ხო, აი უახლოეს ხანებში ვაპირებთ, რომ მოვაწყოთ დიდი კონფერენცია, სადაც ქართულ მეცნიერებთან ერთად იქნებიან ასევე უცხოელი მეცნიერები დაპატიჟებულები. რა თქმა უნდა, მე არ ვიცი ეს ფინანსებზე არის დამოკიდებული, ძალიან ძნელია იმის თქმა, მოახერხებთ ჩვენ ამის გაკეთებას 2019 წელს თუ არა, მაგრამ გეგმაში ასე გვაქვს. და რატომ 2019 წელს? იმიტომ რომ ბატონმა დავითმა აღმოაჩინა, რომ სიმონ ამირეჯიბი, პროფესორი სიმონ ამირეჯიბი იყო პირველი ადამიანი, რომელმაც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დააარსა კათედრა 1919 წელს სხვათა შორის და აქედან გამომდინარე ჩვენ გულისხმობთ, რომ ეს არის მიკრობიოლოგიის დაფუძნების თარიღი და ჩვენ უნდა ვიზიიმოთ 100 წლის თავი მიკრობიოლოგიის არსებობისა საქართველოში. წარმატებები გვინდა უსურვოთ ახლად დაფუძნებულ ასოციაციას. ძალიან მოგადაგიხადოთ თქვენ მობრძანებისთვის. დიდი მადლობა. და მაყურებელს შევახსენებთ, ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ქალბატონი ნინა ჭანიშვილი, რომელიც გახლავთ საქართველოს მიკრობიოლოგთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი. რამდენიმე წუთში სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით, დაგველოდეთ. საქართველო
თავისი ეროვნული ფასეულობით, თავისი სულიერი ფასეულობით. ყოველი მონასტერი იყო არა მარტო მოღვაწეობის ადგილი, არამედ იყო მეცნიერების ცენტრი. იწერებოდა ორიგინალური ნაშრომები. პეტრიწონის მონასტერში, სატრაპეზოში იყვნენ მოხატული ანტიკური ფილოსოფოსები. დავით აღმაშენებელმა როცა გახსნა გელათის აკადემია, თქვა რომ ეს უნდა იყოს ახალი ათენი თავისი მეცნიერებით და მეორე იერუსალიმი თავისი სულიერებით. ჩვენ გამოიარეთ ძალიან მძიმე გზა. თქვენ გახსოვთ, როგორ იდევნებოდა ეკლესია. ეკლესიას აღარ ჰქონდა იმისი ძალა, რომ ამ დევნაში ეწერა და ემუშავა სამეცნიერო შრომებზე. და ამიტომ აი ეკლესიის საქმეს ჩვენი დიდი მეცნიერები აკეთებდნენ და თუ მეცნიერება დაეცემა საქართველოში, თვითონ ქართველი ხალხის დაეცემა. მეცნიერება და ტექნიკა აკეთებს უზარმაზარ ნაბიჯებს წინ. მართალია, ზნეობა ჩამორჩა, მაგრამ მეცნიერებას და ტექნიკას უნდა ვზდიოთ ჩვენ, უნდა გვესმოდეს. სად მიდის, სად მიყავს ხალხი. ცოდნა და მეცნიერება უნდა დაემკვიდროს სარწმუნოებაზე. ადამიანი თუ განათლებულია, ის მეტ პასუხისმგებლობას გრძნობს ღვთის წინაშე, სამშობლოს წინაშე, ოჯახის წინაშე. მხოლოდ მორწმუნე ადამიანი არის მონა ღვთისა და მორწმუნე და ცოდნე ადამიანი, განათლებული ადამიანი არის მეგობარი ღვთისა. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვერთით და გვიყურეთ. 15 აპრილიდან მოყოლებული პროექტის Check-in Georgia ფარგლებში მიმდინარეობს ხორციელდება პროექტი ბაღია ჩვენი ქვეყანა. პროექტის ხელმძღვანელი ბატონი გივი აბესაძე და ანსამბლის ნანინა ხელმძღვანელი თია კასაბური დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან. მეგონა გიგინით ითქვა ბაღია ჩვენი ქვეყანა. შენაინა გიორგი შენ უფრო კარგად გამოგივა. ერთად ხوار გვექნა. მე მაინც თავში ვიკავებ. და პროექტის შესახებ ვისაუბროთ, როგორც ვიცით, ქართული ანსამბლები საქართველოს 30 მუნიციპალიტეტში ჩაატარებენ კონცერტებს. გივი უფრო ვცლად რომ თქვენ გითხრათ რა არის დაგეგმილი და რომელი ანსამბლები არიან ჩართული ამ პროექტში. გამარჯობა, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი პროექტი მიზნად ისახავს თბილისური ფოლკლორული ანსამბლების საკონცერტო ტურნეს, ესე ვთქვათ, საქართველოს 30 მუნიციპალიტეტში და ეს მუნიციპალიტეტები ძირითადად შერჩეულია. თქვენ იცით რომ საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრს აქვს გახსნილი საქართველოს მუნიციპალიტეტებში
ფოლკლორის სკოლები, სადაც ბავშვები უფასოდ შეისწავლიან ქართულ ტრადიციულ გალობასა და სიმღერას და შესაბამისად მათთვის ამ ბავშვებისთვის ამ ანსამბლების სტუმრობა არის ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, ბედნიერება და ინტერესი თუ რა შეიძლება თვითონაც ანუ სწავლის და ამ სფეროთი დაინტერესების შემთხვევაში მიაღწიონ და ეს დიდი გამოცდილებაა მათთვის და ასევე ანსამბლებისთვის დიდი მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან, როდესაც ესეთი საკონცერტო აქტივობა დაგეგმილია სახელმწიფოს მიერ და მხარდაჭერილი ასევე. სულ საქართველოს მასშტაბით რამდენი კონცერტი გაიმართა, ან გაიმართება კიდე, როგორც ვიცით, სექტორის ბოლომდე გაგრძელდება და რამდენი ანსამბლი მიიღებს მონაწილეობას და ასევე რა კრიტერიუმებით ხდება ამ ანსამბლების შერჩევა? 15 აპრილიდან დაიწყო ჩვენი, ესე ვთქვათ, ფესტივალი „ბაღია ჩვენი ქვეყანა“ და დაიწყო ეს ზესტაფონიდან. უკვე პირველი ნაწილი, ესე ვთქვათ, გავიარეთ და დარჩა კიდევ ძალიან ბევრი კონცერტი. სექტემბრის ბოლომდე გაგრძელდება. 30 სექტემბერს დასრულდება შუახევში, სადაც ანსამბლი ადილეი გამართავს კონცერტს და ეს არის ასე ვთქვათ, ესეთი დონის მხარდაჭერა თბილისურ ფოლკლორულ ანსამბლებს არასოდეს არ ქონიათ და ეს ძალიან საინტერესო პროექტია თავის მხრივ და ფოლკლორის ცენტრისთვის არის დიდი გამოწვევა, რომ სწორედ ესეთ გრანდიოზულ ფესტივალს პროექტს ახორციელებს. ანსამბლების შერჩევას რაც შეეხება, მოგეხსენებათ თბილისში ათობით კარგი ანსამბლია, თუმცა ჩვენ ყურადღება გავამახვილეთ გამოცდილებაზე, ასე ვთქვათ, ანსამბლების აქტიურ ცხოვრებაზე და რა თქმა უნდა, აქ შეხვდებით ისეთ ანსამბლებს, რომლებიც მონაწილეობა მიიღეს ფოლკლორის ეროვნულ დათვალიერება ფესტივალში, რომელიც 2015-16 წლებში გაიმართა და ყველა ეს ანსამბლი უმეტესობა ამ ანსამბლების არის ამ ფესტივალის მონაწილე და გამარჯვებული და ლაურეატი. დიახ, ესე იგი ჩვენ ვახსენეთ ფოლკლორის ეროვნული ცენტრი, ჩეკინ ჯორჯია და ბუნებრივია საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტრო და ალბათ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციაც არის თქვენი მხარდამჭერი. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია არის პროექტის ძირითადი მხარდამჭერი და მათ მიერ ძალიან დიდი სამუშაო იქნა გაწეული. და ამ ორგანიზებაში დიდი წვლილი აქვს შეტანილი და დიდ მადლობას ვუხდით, რა თქმა უნდა, კულტურის რა თქმა უნდა, ტურიზმის გარეშეა. კაბადონტია. აი სეზონია ესეთი ტურისტი. გივი თქვა რომ ანსამბლებისთვის ეს არისო ძალიან დიდი мотиваცია, ვინაიდან სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა ყოველთვის მისასალმებელი არის, განსაკუთრებით აი ესეთი პროექტების. აი თქვენ რას გვეტყვით? თქვენთვის რამდენად საპასუხისმგებლო და მნიშვნელოვანი არის ამ პროექტში ჩართულობა? მართლაც დიდი მხარდაჭერაა ჩვენთვის როგორც შემოქმედებითად, ისე ფინანსური თვალსაზრისითაც მინდა აღვნიშნო და იმას მოგეხსენებათ ახლა ვინც ამ სფეროში მოღვაწეობს, არ არის ადვილი სოლო კონცერტის დაგეგმა, მისი განხორციელება ყველა თავისი ნიუანსით დაწყებული დარბაზიდან მაყურებლამდე ამ ყველაფრის მიტანით. და აი სწორედ არის უნიკალური საშუალება მართლაც რომ თითქმის თვეში ერთხელ საშუალოდ რომ ავიღოთ სხვადასხვანაირად არის ეს განაწილებული პროექტში თითქმის თვეში ერთხელ თითოეულ ანსამბლს უწევს სოლო კონცერტის გამართვა თანაც რეგიონში სადაც თითქმის თბილისურ ანსამბლებს ასეთი შესაძლებლობა არ მიცემია რა თქმა უნდა თითოეულ ანსამბლ ნანინასაც ქონდა სხვადასხვა რეგიონში აჭარაში რამდენიმე სოლო კონცერტი ხაშურში დუშეთშიც ქონდა ესეთი გამოსვლა მსმენელის წინაშე მაგრამ იმ რეგიონებში ზუსტად სადაც ანსამბლს უწევს გამოსვლა ეს გახლავთ კასპი ორი დღის წინ ვიყავით საჩხერეში და ჩვენი გულთბილი მისალმება ორივე რაიონს და რეგიონს. შემდეგ გველოდება უკვე სამტრედია და ქუთაისის საოპერო თეატრი მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ საპასუხისმგებლო იქნება იქაც რა თქმა უნდა ჩვენი წარდგენა ქუთაისელი მსმენელი მოგეხსენებათ როგორ მაღალ დონეს მოითხოვს ზოგადად ქართველი მსმენელი. და შემდეგ უკვე ბოლოს ლენტეხს ვეწევით ეს რაც შეეხება ჩვენ ანსამბლს.
მართლაც დიდი მხარდაჭერა. თითო ანსამბლი, თითო კონცერტ, სოლო კონცერტს მართავს. კი, სოლო კონცერტს მართავს იმ სალოტბარო სკოლის ბავშვებთან ერთად, რომელიც აი ზუსტად იმ რაიონში, სადაც ჩადის ანსამბლი, იქ ფუნქციონირებს. არის რაიონები, სადაც არ ფუნქციონირებს ერთ-ერთი ქუთაისია. ერთ-ერთი ქუთაისია, მაგრამ იქ არის ბავშვთა ფოლკლორული ანსამბლი ნაინაი, რომელიც წლებია ძალიან წარმატებულად გამოდის ფართომსმენელის წინაშე და მათთან ერთად მოგვიწევს კონცერტის გამართვა. მინდა აღვნიშნო, აი რაც ბატონმა გივიმ უკვე აღნიშნა, რომ აი განსაკუთრებით მათთვის, რა თქმა უნდა, სხვა ასაკის წარმომადგენლებისთვისაც, მაგრამ აი ხა ორი კონცერტი ქონდა უკვე და უკვე რაღაც ტენდენციები გამოიკვეთა, წინა რიგში ხდებიან, გიყურებენ ყველაფერ, თითოეულ ბგერას, თითოეულ მოძრაობას, იქ ფერხულია თუ წაცეკვება თუ აი იმას იღებენ და გაკვირდებიან, რომ მე თვითონ რაღაცნაირად შეისწავლონ და ეს ყველაფერი თავის გადაიტანონ თავის შემოქმედებაში. აი საინტერესოა დასწრების თვალსაზრისით რა ხდება რეგიონებში, რამდენად იჩენენ ინტერესს, აი ხშირად მსმენია ასეთი აზრი, რომ სამწუხაროდ რაღაცა ესეთი ერთგვარი ტენდენცია არსებობს, რომ ხო ეს არ გვითქავს, რატო ვამბობ ამას? ყველა კონცერტზე დასწრება არის თავისუფალი, ეს მნიშვნელოვანია და ხშირად რომ გაიგებენ, რომ დასწრება არის თავისუფალი, რაღაცნაირად უფრო ნაკლები ინტერესი ჩდება, ხო, არ ვიცი, ესეც ჩვენი რაღაცა ერთგვარი სერია თუ პარადოქსი. ეს ერთგვარი ადამიანის ბუნებიდან გამომდინარე ხდება. ისე საქართველოს ბრალია. დარბაზები გააჩნენ, ზოგ შემთხვევაში არის დიდი გამოხმაურება, ზოგ შემთხვევაში ნაკლები, თუმცა უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად ის ესე ვთქვათ ძალიან მძიმე ცხოვრება, რომელიც რეგიონებში არის საქართველოში სამწუხაროდ და შეიძლება ხშირ შემთხვევაში ადამიანს კი აქვს სურვილი, მაგრამ ვერ იცლის კონცერტზე მოსასვლელად. ასევე აქ მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ყველა მუნიციპალიტეტს, რომელიც ჩართულია ამ პროექტში, რადგან ადგილობრივი კულტურის სამსახურები ძალიან დიდად გვეხმარებიან იგივე ესე ვთქვათ ამბის და ინფორმაციის გავრცელებაში და ეს მხარდაჭერა რა თქმა უნდა მათ გარეშე ჩვენი ფესტივალი ალბათ ვერც მოიკრებდა ისე ძალას როგორც დღეს გვაქვს. აი სიმბოლური ფასის დადება ვთქვათ ბილეთზე უფრო ხომ არ გაამართლებდა ეს ვინაიდან გეტყვით რატო არის თავისუფალი. პირველ რიგში თავისუფალია დასწრება იმიტომ რომ სახელმწიფო ამაში თავის ასე ვთქვათ ბიუჯეტი გამოყოფილია და კიდევ ესე ვთქვათ თანხის დადება ბილეთზე. ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში არაერთი კონცერტი ჩატარდა, სადაც ასევე სოლიდური თანხა კონცერტში გადავიხადე მე როგორც მსმენელ. ანუ მე ვამბობ ვთქვათ რაც სტარდებოდა ჩვენ საქართველოს მოქალაქეები ვართ და ამიტომ აი ინფორმაციის გავრცელებას რაც შეეხება, ვთქვათ, რამდენად გიდგანან მუნიციპალიტეტების კულტურის სამსახურები და რა პერიოდით ადრე იღებთ თადარიგს, ვთქვათ, რომ იგივე რეგიონებში, სადაც ტურისტული ნაკადი არის დიდი, ვთქვათ, მოხდეს ფლაიერების დარიგება თუ აფიშების გაკვრა და ასე შემდეგ. კომუნიკაციაში გეხმარებიან. ესე ვთქვათ, ჩვენ რეგიონს ვაწოდებთ აფიშებს. იმდენ რაოდენობას რამდენსაც მოისურვებს, ესე ვთქვათ და ჩათვლის საჭიროდ რეგიონის და მუნიციპალიტეტის მმართველობა და ასევე თქვენ თუ ეწვევით ფესტივალის გვერდს Facebook-ში, ბაღია ჩვენი ქვეყანა, ნახავთ რომ აბსოლუტურად ყველა კონცერტის ესე ვთქვათ ღონისძიება უკვე დადებულია და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ინფორმაციის მიღება და ასევე მოუწოდებ კიდევ ერთხელ ჩვენს რეგიონებს და თანამშრომლებს რომ უფრო მეტი აქტიურობით შეუძლიათ რომ ჩაერთონ და გაავრცელონ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ ტურისტებისთვისაც და ადგილობრივი მოსახლეობისთვისაც ძალიან საინტერესო საღამოებია, იმიტომ რომ ეს არიან ანსამბლები, მონაწილე ანსამბლები, რომლებიც ესე ვთქვათ ძალიან მივიწყებულ და საინტერესო ვარიანტებს ასრულებენ. კიდევ ერთხელ ეს ანსამბლები. ეს ანსამბლები არიან ანსამბლი ანჩისხატი, ანსამბლი ნანინა, ანსამბლი იალონი, ანსამბლი შავნაბადა, ანსამბლი დიდგორი და ანსამბლი ადილეი და მე წარმატებას ვუსურვებ ყველა მონაწილეს და ყველა რეგიონს დიდი მადლობა წინასწარ. მოუწოდოთ რომ იარონ
ფესტივალის ფარგლებში დაგეგმილ კონცერტებზე და იღიღინონ რომ ბაღია ჩვენი ქვეყანა და მიიღო მეტი პოზიტივი და მეტი სიამოვნება ფესტივალის Facebook გვერდზე აბსოლუტურად ყველა ღონისძიება არის კალენდარულად გაწერილი, ხშირად არის გაზიარებული, რომ თვალში მოსახვედრი იყოს, ეს მოიწონეთ ეს გვერდი და ეს ინფორმაცია თითოეული ღონისძიების შესახებ იქნება თქვენ გვერდზე ასახული და შესაძლებლობის მიხედვით და სურვილის მიხედვით შეგიძლიათ მოისმინოთ ეს უნიკალური ნიმუში. ტურისტულ კომპანიებს ეძლევათ არაჩვეულებრივი საშუალება სტუმრები, რომლებიც ჩამოდიან საქართველოში და მათ ბევრს ხავს დიდი ჯგუფები, შეუძლიათ მათთვის კეთდება ეს ყველა. ძალიან დიდი მადლობა. გისურვებთ. წარმატებებს გისურვებთ. შევახსენოთ მაყურებელს, რომ ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში მიმდინარეობს ფესტივალი ბაღია ჩვენი ქვეყანა და ამ ფესტივალის ორგანიზატორი ხელმძღვანელი ბატონი გივი აბესაძე და ანსამბლის ნანინა ხელმძღვანელი თია კასაბური საუბრობდნენ სტუდიაში. დღევანდელ გადაცემას ელისაბედ აბულაძე და გიორგი მერებაშვილი უძღვებოდით. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე მიხარია რომ ხვალაც მაქვს თქვენთან შეხვედრის შესაძლებლობა ნახვამდის. საუკეთესო სურვილებით, გემშვიდობებით, ბედნიერად.